the leaves one by one, which is amazing duration. But now they're compared to seeding, and we will talk about it immediately. Can grow vegetatively on surface, but also below. So it's become, I call it vegetative. Sometimes we are harvesting the bunch in the field, the product. ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა იყო. მაყოფილი ვართ, იმიტომ რომ ეს დარგი პრობლემატური საკითხი არის ჩვენი რეგიონისთვის, საერთოდ კერძო წყალტუბოს მოსახლეობისათვის და ვფიქრობ ეს ევროპის ბაზრის მოპოვებისათვის სერიოზული წინდაადმული ნაბიჯი იქნება, იმიტომ რომ იქ გარკვეული საკითხები არის ისეთი, რომელიც მოიქცევს სრულყოფილებას, რასაც უფრო ადვილად მივაღწევთ იმ წარმოებების შექმნას. ეს კონფერენცია მთლიანად მწვანე ის მწარმოებლების შემოსავლის ზრდას ეთმობა და ვატარებ ტრენინგს, რომ ვაჩვენოთ, რომ გარდა ოხრახუშისა და ქინძისა მწვანელი სხვა უფრო ძვირადღირებული სახეობების მოწევა შეიძლება უფრო დიდი მასშტაბით, უფრო ეფექტურად, უფრო მარტივად და იაფად. ასევე ვუხსნით იმ სტანდარტებს, რომელიც ევროკავშირის გააჩნია და იმ მეთოდებს, რომელთაც შეუძლიათ შესაბამისობაში. Мы какие-то еще...